საქალაქო ბიბლიოთეკაში შევიწიგნი, აი ნახე, თარა გამოსარჩენ ადგილს და დაუძლევს ადამიანებს. გაიხარეთ, ხურა ქვიათ? ბეკა. ბეკა, გაიმოდეს, გაიხარეთ ხერ? გაიხარეთ. აი და. გაიხარეთ. ხე, ასე ხარ ხე. სალამოს ბიბლიოთეკა. შეხსო ნაცნობი ხალხია ჩემი. საცახოდი ადამიანო, გამომხედე? იო, სიყვარს. იო, საერთოდ. აჰა. დაგაგიეთ. დაგავიდეოეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. იო. აბატონო. ნახე, ნახე. გადაეცემ არ ვიცი. სერტიფიკატებისა. გონი ძალიან კაი ზიგნები შეურჩევია. ქართულიცა, უცხოურიცა და აი ეს რა საფუნქციას ასრულებს ჯერ არ ვიცი, მაგრამ გამოჩნდა. აი. ბოლოს გავიგე. სინათლე არანათი, ყველა ნათურ არანათი. როგორც ატყობთ. მაგრამ აი ქვემოთ ნამდვილად ყველა ადამიანი ანათებს დიდია პატარია. აი ხან ვოქსა. ხეთ. სიას ვესწრები და მოდი დღეს ეს რიგი ვნახოთ, ახლა მოვატრიალებთ. ნახეთ რა ხდება, აი, არც კარგად თუ ჩანს, მაგრამ საკმოთ საინტერესო უნდა იყოს. ყოველდღიურების მე ორგანიზატორს ვკითხავთ. მადლობა. ქვენ საერთოდ. ხა? ხო, შენ ხო ყველა ხოჯონალა, ხა? აი, გაიხარეთ. მე რა დავარ ის ხო ადამიანი. აა მე მეგონა ყოველას უცნობდი მაგაჟონის ყოველას. აი ეს ადამიანი კარგად იგებება, მოდი გადავაღოთ. აი ეს რაღაც. ოი სულაც ის ნახოთ. აპრიჩკარებს. და სერებს მწვანე დერფი დაივრის. ანანურ სიქით, ახალი მთვარე, ანანურ საქეთ, ვაშლის ყვავილი. ახლოს, იადანურ ქობალახი, შორს, შავის მთები ჩამობინული. არაღვი გდია, როგორც კალმახი, მთვარის ნევსკავი, ამოზიდული. მდებარეობს სომხეთ საქართველოს საზღვარზე. სოფელში ცხოვრობენ სომხები, აზერბაიჯანელები, ბერძნები და ყველა ერთად მეგობრული არიან. სოფელში არის ეგზე მეტი ეკლესია. ამასთან ერთად მდებარეობს სომხეთის საზღვარზე. ეკლესია მე-12 საუკუნეში არის აშენებული, იმასთან ახლო არის ძველი სოფლის ციხე მაგრები. აქაც არის ერთი ეკლესია, სადაც სომეხი მწერალი მხითარბოში ასწავლიდა ივანე და ზაქარიას ძმებს. სოფმეტი წელ მეხეთარ ბოშმა იქვე დამთავრა თავისი დაწანაგი ციგმა. მეთორმეტე საუკუნეში სოფელი ეკუთვნოდა ზაქარიანს ძმებს. ამ საუკუნეში საქართველო იყო ძლიერი სახელმწიფო გიორგი მეფის და მისი ქალიშვილის თამარის დროს. იმ წლებში ხოჟორნი იყო დიდი რეზიდენცია. ისინი ანისის ბრძოლის დროს მათ შეძლეს ერთი ღამეში 300 მებრძოლის გამოყვანა. ხოჟონის ძველი სახელი იყო ხოშორაძო, რომელიც ნიშნავს დიდები. სოფელი მოღოლთა შემოჭრის დროს გაანადგურეს. ამ წლებში სოფლი შეძლებული მაცხოვრებლები იყვნენ კოლაბეკი და მისი ძმა დავითი. რეპრესიის წლებში კოლაბეკი და მისი ძმა გაიქცნენ სოფლიდან. კოლაბეკის სახლში გადაგაიხსნა სოფლის პირველი სკოლა. სკოლა აშენებულია მანთაშობის ქალიქსნის კრამიტით, რომელზეც ამოკვეთილია ინიციალები მა, მაგრამ სკოლა დაინგრა 1989 წლის მიწისძვრის დროს. სოფლის ახალი სკოლა, სადაც ჩვენ ვსწავლობთ, აშენებულია 1972 წელს. სოფელმა თანადაზნაობი დაიწყო განვითარება, მოსახლეობა გაიზარდა, განადგურდა, მაგრამ საცუხავთ ასეთი ისტორიული ძეგლები და ბუნები.
მოდი დაიადგილები არის ძალიან დანაკვიანებული. მოსახლეობა არის ცისუფთას. ამბობენ, რომ სოფელში არ არის ნაგვის უნები და რომ იყოს, ისინი ნაშენებ იქ ჩაქრიდნენ. სულ ეს არის აიწა. კარგი, მადლობა. ძალიან მაგარი იყო მოხალხე. აზერბაიჯანული სექტორის მოსწავლეები ელნურა აბდულაევა, სარხანი ბადოვი ისაუბრებენ თავიანთის სოფლის ცხოვრებაზე. ხელმძღვანელი ანა შარიფოვი, ქართული ენის მასწავლებელი და ისტორიასაც ასწავლის ანარი ამ ამავე. აი, გაიხარ. ჩვენ ვართ ქოჯონის საჯარო სკოლის აზერბაიჯანული სექტორის მეცხრე ვართ მოსწავლეები. ელნურა აბდულაევა, სარხანი ბადოვი. ჩვენ სოფელში ჩვენ ვისაუბრებთ, როგორც ხოვდებით, სომხები და აზერბაიჯანელი. ეროვნების ადამიანები ჩვენ სოფელში. ჩვენ ვცხოვრობთ სოფელ ხოჯამში. ჩვენ სოფელი არის მაღალმთიანი სოფელი. მალიორიდან 42 კილომეტრი დაშორებით. სომხეთი საზღვარი. მოციქლებში, ადრე ჩვენ სოფელი უფრო ხალხმრავალი იყო. ამას გიყო, უფრო გამართლდა განსხვავებული. მერე სამწუხაროდ უნდა დასარიელა. მიუხედავად იმისა, მე ჩემ სოფელს ვიგებ სამგანჯება. მე ესეც მინდა, აღვნიშნო, რომ ჩვენი სოფელის მოსხობელები არიან. სომხები და აზერბაიჯანელები, რა თქმა უნდა, რომ ყველა ეს აქვს თავისი ძმენა და ტრადიცია. ჩვენ სოფელში მოსხობდნენ აზერბაიჯანელებს აქ თავიანთი ძმენა. ასევე სომხებსაც აქვს თავიანთი ძმენა და ტრადიცია. ძმების და ტრადიციებიდან გამომდინარე ჩვენსა და სომხებს შორის არის დიდი განსხვავება. მიუხედავად ამ განსხვავებისა, ჩვენ ერთი რამ გვაკავშირებს. ესეც ჩვენი ქვეყნის სიმბოლოა. ესეც მინდა მთელი სიმბოლო აღნიშნოს, რომ სოფელ ხოჯონში სკოლა არის ერთი. ჩვენ აზერბაიჯანელები და სომხები ერთ სკოლაში ვსწავლობთ. ისევე სკოლის ეზოში ერთად ვთამაშობთ. ჩვენი საკონტაქტო ენა არის აზერბაიჯანული, სომხური და ქართული ენა. ჩვენ უპირატესობას ვანიჭებთ ქართულ ენას. მიდომ რომ ქართული ენა არის ჩვენი სახელმწიფო ენა. ჩვენ სოფელში როცა ქორწილებს ვიხდით სომხებსაც ვებადიჟებით. ისინი სომხებიც იგივეს აგებდნენ. ისინი ჩვენს ვებადიჟებიან. არა მარტო ქორწილებში, ჩვენ ტრადიციულ დღესასწაულებზე, ნოვოზ ბაირამსა და ყურბან ბაირამზე. ჩვენ ახალ წელსაც აღნიშნავთ და ვრთავთ მაძვის დღეს. ანუ ესეც იმას ნიშნავს, რომ ხინი და ჯირი გვაქვს ერთად. ამით ჩვენ მთელ საზოგადოებას, ქვეყანას ვაჩვენებთ და ვდასტურებთ, რომ ჩვენი სოფელი სამაგალითოა. ჩვენ შევეცდებით მუდმივად დარგის ხინ სამაგალითოს დარჩეს ჩვენი სოფელი. კონფერენციაზე გვინდა გესაუბროთ ჩვენი სოფლის სადახლოს შესახებ. საკონფერენციო თემის სახელი არის სოფლის სტატებითი და ვარღობითი მხარეები. კონფერენციაზე სადახლოს პირველ საჯარო სკოლიდან მონაწილეობა იღებთ. არზო ბაირამოვამ, რივეიდა ხუტიევამ და მე ასლი აივაზოვა. ჩემი სოფლის სტატებითი და ვარღობითი მხარეები. სადახლო საქართველოში ყველაზე დიდი სოფელია, რომელიც სომხეთის საზღვართან მდებარეობს. მოსახლეობა 2002 წლის აღწერით 9486 ადამიანს შეადგენდა. 2014 წლის საყოველთაო აღწერით კი 7327 ადამიანი დაფიქსირდა. მოსახლეობა ძირითადად ეთნიკურად აზერბაიჯანელია. სადახლო ქალაქური ტიპის სოფელია. დღესდღეობით ის თითქმის მსგავს რაიონს ჰგავს. სოფელში ფუნქციონირებს საზოგადოებრივი ცენტრი. აი, ეს ჩვენი საზოგადოებრივი ცენტრი. საზოგადოებრივ ცენტრში 20-მდე ადამიანია დასაქმებული. ისინი მთელი დღის მანძილზე ემსახურებია მოსახლეობას. მომსახურე პერსონალი ფლობს როგორც აზერბაიჯანულ, ასევე ქართულ ენებს. ამიტომ ნებისმიერ სურვილს ეხმარებიან. სოფიაში ასევე ფუნქციონირებს
საავადმყოფო გოდორის სახლი, საპანგეტო დარბაზი, ყველა სახლის მაღაზია და საბავშვო ბაღი. ეს ჩვენი საბავშვო ბაღია. საბავშვო ბაღმა სექტემბერში დაიწყო ფუნქციონირება. ეს გასართობი პარკი საბავშვო ბაღში. ბაღი უზრუნველ ყოფილია ახალი ინვენტარით. ეს საბავშვო ბაღში ბავშვები. ბაღში სულ 200 აღსაზრდელი სწავლობს. ისინი ეუბნებიან მუსიკას, ცეკვას, ხალხას, ქართველებს, მათ ემსახურებათ პედაგოგები და აღმზრდელები. მე და ჩემი კლასელებმა ბაღის ხიდის სურათები და პოსტერები შევიკითხეთ. ეს ჩვენი კუთხეები. მიუხედავად იმისა, რომ საგარეო განვითარებული სოფელია, გარკვეული პრობლემები აქ არის. სოფელში არ არის გადასასვლელებზე შუქნიშანი. ხელოვნური წარმოსახვა. გადაშენებული მოძრაობის გამო სულარულ შეერევებინა სკოლამ გააკეთა გამოკეთება გამოცხადი ხელოვნური ბარიერის შესახებ. მოთხოვნა დაათმაგობინეს, მაგრამ ხშირი მსვლელობის გამო მალევე დაზიანდა საფარი და ისე საჭიროებს განახლებას. ქუჩებს არ აქვს სახელწოდებები. წარსულში ყველა ქუჩას თავისი სახელი ეყოლა. მაგალითად, ადრე იყო საბინის ქუჩა, ნიზამის ქუჩა და ასე შემდეგ. მისამართის პრობლემა. დღეს დღეობით ძნელია მასპინძელმა უცხოს სტუმარს საცხოვრებელი ადგილის ზუსტი მისამართის ჩააწერინოს. მოსახლეობა ამბობს, რომ რომელიმე მაღაზიის საავადმყოფოს ან მდინარის პირდაპირ ცხოვრობს. მისამართის დასაკონკრეტებლად ჯიშკრის ფერს მიუთითებენ ან რომელიმე მცხოვრების სახელს. სამწუხაროდ არ გვაქვს გასართობი პარკი, სადაც ახალგაზრდები გაიცეერნებენ და გაერთოლიან. კარგი იქნებოდა კინოთეატრი გვქონოდა, სადაც შევძლებდით ქართული ფილმების ნახვას. დასოფთავების პრობლემა. ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი სოფლისთვის არის დასოფთავების პრობლემა. სამწუხაროდ მოსახლეობაში არ იცის, როგორ მოექცნენ საუფაცხოვრებო ნარჩენებს. მიუხედავად იმისა, რომ წელს ახალი ნაღვის ორნები დადგეს ქუჩებში. უმთავრესობა მაინც სანიაღვრე არხებსა და მდინარეებში ღრის ნარჩენებს. ეს საბოლოოდ დიდ ეკოლოგიურ პრობლემას გამოიწვევს. აგინძურებული მდინარე ბაღებში ნარჩენები ძლობის მანძილზე გროვდება. აქ აღხდება მათი გაზმენდა ქარისა და ძილისგან უფრო და უფრო იფანდება და დიდი ტერიტორი ვინძურდება. ეს საურათხებოა. ნარჩენებთან აღმოს მოსახლეობას ფუტკრის სკეპ აღხდეთ, რაც ორმაგად საშიშია. აგინძურებული კარემოსთან ერთად აგინძურებული სამფირის მიხედვით. ცხოველები დაგენძურებული ტერიტორიების იქნებიან ნარჩენებით. სამოქალაქო გამართლების მასწავლებელმა ჯუბარა რაფროზალოვამ გადაწყვიტა და მოგზაურებთან ერთად დაიზუსტებინა სკოლის გარშემო ადგილები. შექმნა პროექტი სახელწოდებით „ჯანსაღი გარემო“ და მას მოსწავლეებს, როგორც ჩვენი სოფლის მომავალ თაობას, მომავალ მოქალაქეებს აუხსნა ჯანსაღი გარემოს მნიშვნელობა. ეს ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანია ჩვენი სოფლისთვის. თუ აქედან მოვარ ჩამოუყალიბებად კულტურა, როგორ მოექცნე საყოფაცხოვრებო ნარჩენებს, სამომავლოდ აღარ გააგრძელებენ სოფლის დანაკლებას. აი ესენი არიან ჩვენი სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ასუფთავებენ ეზოს სარკას. შექმნეს პოსტერები გარემო საქმის შესახებ. აღაბრუნდებათ გარემო. სკოლის დირექტორმა პროექტში მონაწილე ბავშვები ღონისძიების შემდეგ დააჯილდოვა. ჩვენ გვიღვას ჩვენ. Thank you.